მოამბე ყოველდღე 18 საათზე. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 18 საათზე. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საოკუპაციო რეჟიმის საახალწლო გადაწყვეტილება, ეგრეთ წოდებული საზღვარის 3 დღით ჩაიკეტა, როგორ აფასებენ უკანონო შეზღუდვას თბილისში. საერთაშორისო მოგზაურობისა და ვიზიტების რეკორდული მაჩვენებელი, რამდენი ადამიანი ჩამოვიდა საქართველოში 2019 წლის განმავლობაში. 63 წლიანი უწყვეტი მაუწყებლობა, საქართველოს პირველი არხი იუბილარია. მთავრობის მეთაური 2019 წელს აჯამებს გასული წლის მთავარ მიღწევებსა და გამოწვევებზე. გიორგი გახარიამ 2019-ში მთავრობის ბოლოს ხდომაზე ილაპარაკა. მთავარ გამოწვევად პრემიერი ოკუპაციის პრობლემას ასახელებს. გახარიას განცხადებით მნიშვნელოვანია ყველას ახსოვდეს ყოველდღიურად რა წინააღმდეგობებს ხვდებიან საქართველოს მოქალაქეები საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს. პრემიერმა ყურადღება იქ-იმ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებაზეც გაამახვილა. დღემდე საქართველოს ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული და ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი შეზღუდვა, 20%-ით შეზღუდვა ჩვენი ადამიანური კაპიტალის განვითარების და საერთოდ ჩვენი ქვეყნის პოტენციალის შემდგომი განვითარების. მშვიდობით დასრულდა ქართველი ექიმის უკანონო პატიმრობა, თუმცა თითოეულ ჩვენგანს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი მოქალაქეები საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს ყოველდღიურად ხვდებიან ამ წინააღმდეგობებს და დღეს სამწუხაროდ ახალგორელებისთვის სრულად არის შეზღუდული გადაადგილების თავისუფლება და ეს არის ჰუმანიტარულად უმძიმესი მდგომარეობა. 2019 წლის მთავრობის ბოლოს ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ქვეყანაში არსებულ ვითარებაზეც ისაუბრა. გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ გასული წლის განმავლობაში საკმაოდ მაღალი იყო პოლარიზაცია საზოგადოების სოციალურ ცხოვრებაში. მისივე თქმით, არანაირი ფასი ექნება კრიმინალის დამარცხებას, თუ არ იქნება უზრუნველყოფილი ადამიანის უფლებების სტანდარტების დაცვა. რაც დაწყებულია სამართალდამცავ სისტემაში ადამიანის უფლებების დაცვის და ასევე გამოძიების ხარისხის გაძლიერების თვალსაზრისით არის უკიდურესად მნიშვნელოვანი როგორც ქვეყნის დემოკრატიზაციის, ასევე კრიმინალთან ბრძოლის თვალსაზრისით. ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ არანაირი ფასი არ ექნება კრიმინალის დამარცხებას, თუ ჩვენ არ შევძელით ადამიანის უფლებების სტანდარტების დაცვა. მაღალი იყო პოლარიზაცია საზოგადოების სოციალურ ცხოვრებაში, თუმცა ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ხელისუფლება არის ერთიანი ჯაჭვი როგორც ოპოზიციის, ასევე მთავრობის. რა თქმა უნდა, ჩვენ სხვადასხვანაირად გვაქვს გადანაწილებული პასუხისმგებლობა, თუმცა ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ ჩვენს ქვეყანაზე. დღეიდან 3 იანვრამდე ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო რეჟიმმა ეგრეთ წოდებული საზღვარი ჩაკეტა, როგორც ეგრეთ წოდებულ უსაფრთხოების სამსახურში განაცხადეს მიზეზი ახალი წლის დღესასწაულთან დაკავშირებით უსაფრთხოების ზომების გაძლიერება. ინფორმაციას სააგენტო რესი ავრცელებს. განცხადებაში ასევე აღნიშნულია, რომ 2 გამშვები პუნქტი ჯერ კიდევ სექტემბრის დასაწყისში ეგრეთ წოდებულ საზღვართან სიტუაციის დაძაბვის გამო დაიხურა. უსაფრთხოების სამსახურში ამბობენ, რომ საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები გაურკვეველი პერიოდულობით გამოგონილი მიზეზებით უკანონო ზღუდავენ თავისუფალ გადაადგილებას და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ვითარებას ართულებენ. უკანონო შეზღუდვაზე გააქტიურებულია ცხელი ხაზი და ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. საუბედუროდ პირველად არ ხდება, რომ სწორედ ცხინვალის მიმართულებით გადაადგილება სრულად იზღუდება სადღესასწაულო დღეებში, მაშინ, როდესაც ადამიანებს რეალურად ყველაზე მეტად ჭირდებათ გადაადგილების თავისუფლება, თუმცა უკვე თითქმის მეოთხე თვე არის, რაც მთლიანად მთელი რეგიონის მოსახლეობას, ქართველებსა და ოსებს, განსაკუთრებით კი ახალგორელებს ეზღუდებათ გადაადგილება სრულად და ეს ქმნის ძალიან მძიმე მდგომარეობას რეგიონში. ცხელი ხაზი უკვე ამოქმედებული გახავთ აი ამ ძალიან მძიმე გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ასევე შეტყობინება გაგზავნილია ჟენევის თანათავმჯდომარებთან შემდგომი რეაგირების მიზნით, რომ მათი მეშვეობითაც ეს კომუნიკაცია შედგეს. ეს არის კიდევ ერთი манипуляция, რასაც დე-ფაქტო ხელისუფლება იყენებს და манипуляციის სამწუხაროდ მსხვერპლი არიან უბრალო ადამიანები,
როგორც აქ ვხედავთ, გადასასვლელების ჩაკეტვა ეს არ არის პირველი ფაქტი, როდესაც ოკუპირებულ რეგიონებში დე-ფაქტო ხელისუფლება იყენებს ამას მოქალაქეებზე ზეწოლისათვის, იწვევს სერიოზულ პრობლემებს ადგილზე, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ადამიანები ერთმანეთს ვერ ნახულობენ ამ პერიოდში, არამედ იმიტომ, რომ ბევრ ადამიანს ელემენტარული საჭიროებები აქვს, სამედიცინო პრობლემები აქვს, ყოველდღიური გამოწვევები. ახალგორიდან დევნილმა ახალგაზრდებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვა მთავრობის ადმინისტრაციასთან გააპროტესტეს მშვიდობიანი მანიფესტაციის მონაწილეების თქმით, ამ უკანონო გადაწყვეტილების გამო ახალ წელს ისინი საკუთარ ოჯახებთან ერთად ვერ შეხვდებიან. შეკრებილების განცხადებით მნიშვნელოვანია გზის გახსნა და გადაადგილების თავისუფლების უზრუნველყოფა. აქ ვართ შეკრებილი ასევე დევნილები, ვისაც ესე თქვა გვაწუხებს აღნიშნული ესე თქვა ჩაკეტილი საზღვარი, რამაც ძალიან გაართულა ადამიანების მდგომარეობა. ადამიანებს ძალიან უჭირთ იქ ცხოვრება. იქიდან გამომდინარე, რომ იქ არის ბევრი ესე თქვა პაციენტი, ბევრი ადამიანი, რომელიც ჯანმრთელობის მდგომარეობა არც თუ ისე კარგია, ისინი ვერ ახერხებენ ძალიან ესე თქვა სასიცოცხლო აუცილებელი მედიკამენტების მიღებას უკვე რამდენი ხანია. გვინდა საზოგადოებას მივაწვინოთ ჩვენი ხმა და გულისხმობ საზოგადოებაში ორივე მხარეს საზღვრის ორივე მხარეს ყოფ ადამიანებს გვინდა რომ შევახსენოთ ჩვენი თავი 4 თვის მანძილზე ჩვენ არ გვეძლევა საშუალება ჩვენი ოჯახის წევრების მონახულობის და როგორც საზოგადოებას ასევე გვინდა მიმართოთ გადაწყვეტილების მიმღებ პირებს რომ გადადგან კონკრეტული ნაბიჯები ამ სიტუაციის გამოსასწორებლად. ვითარება არის ის, რომ 4 თვეზე მეტია უკვე ჩაკეტილია საზღვარი, არის ჰუმანიტარული კრიზისი, ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება, მოხუცები არიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში და ამასთან ერთად უარესდება ის ურთიერთობები, რაც აქამდე გვაქვს საზღვრის იქეთ. აქ შეკრების მიზანი, როგორც აღნიშნეს უკვე, არის ის, რომ მშვიდობიანად მოუწოდოთ საზოგადოებას საზღვრის ორივე მხარეს იმ მნიშვნელოვანი ურთიერთობების შესახებ, რაც უნდა გქონდეს რეალურად და რაც არ გვაქვს და რასაც უფრო მეტად შევყავართ ჩიხში. ნარკოტიკების რეალიზების ბრალდებით პოლიციამ ფონიჭალაში 6 პირი დააკავა. განცხადება ოპერაციის შესახებ კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა გააკეთა. მამუკაჭელიძის ინფორმაციით, ნარკოდანაშაულის ფაქტები ბოლო თვის განმავლობაში ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად გახსნეს. ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები. სამართალდამცავებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე ბრალდებულებისგან რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკული საშუალებების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. პოლიციამ დაკავებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას მტკიცებად 68 შეკვრა დაფასებული ჰეროინი, სხვადასხვა სახის ნარკოტიკი და თანხა ამოიღო. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა დეკემბრის თვეში ფონიჭალის დასახლებაში ჩატარებული ფართომასშტაბიანი ღონისძიების შედეგად 6 ნარკორეალიზატორი დააკავეს. მათ ბრალი ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვასა და გასაღებაში ედებათ. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების საქმეთას ითვალისწინებს. პოლიციამ დაკავებულის პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას 68 შეკვრა ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, სხვადასხვა სახის ნარკოტიკი და ფულადი თანხა მტკიცებად ამოიღო. ასევე ერთ-ერთი ბრალდებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ამოღებულია TT სისტემის ცეცხლსასროლი იარაღი, მჭიდი და 23 საბრძოლო ვაზნა. ავტოსაგზაო შემთხვევა თურქეთის ჩანქირის პროვინციაში თბილისიდან სტამბოლში მიმავალი ავტობუსის ატვირთვა მანქანას შეეჯახა. თურქული მედიის ინფორმაციით გარდაცვლილია თურქეთის 1 მოქალაქე და მძიმედაა დაშავებული 3. საქართველოს 21 მოქალაქეს კი მსუბუქი დაზიანებები აქვთ მიღებული. ადგილზე მობილიზებული იყო თურქეთის საგანგებო სიტუაციების სამსახური და პოლიცია. დაშავებულები ახლომდებარე საავადმყოფოში გადაიყვანეს. ავარიის გამო ავტომაგისტრალზე საგზაო მოძრაობა დროებით მხოლოდ 1 მიმართულებით იყო დაშვებული. საქართველოს კონსულის ინფორმაციით ავარიის შედეგად დაშავებულ საქართველოს მოქალაქეებს სტაციონარული მკურნალობა არ დასჭირვებიათ და ისინი გამოკითხვაზე მოხდარის შესახებ პოლიციაში იმყოფებიან. გამოკითხვის შემდეგ საკონსულო საქართველოს მოქალაქეებს შესაბამისი ტრანსპორტით უზრუნველყოფს. ინფორმაციით, რა თქვა, ანუ გარდაცვლილი არის ერთი თურქეთის მოქალაქე, ასევე 9 თურქეთის მოქალაქეს აქვს მძიმე დაზიანება მიღებული. პლუს ამასთან ავტობუსში იმყოფებოდა 21 საქართველოს მოქალაქე. სამწუხაროდ მოქალაქე დაუნწურავია, ჯერჯერობით მიღებული არ აქვს, ველოდებით ჟანდარმერიისგან ამხიას. მათ აღინიშნებოდათ, ანუ 61 კაცს მსუბუქად დაზიანებები, რომლებიც გადაყვანილი არიან ადგილობრივ საავადმყოფოში, სადაც უტარდებათ წინასწარი გამოკვლევა.
ინციდენტი კოსტავას ქუჩაზე მდებარე სუპერმარკეტ სპარში მომხმარებელსა და მაღაზიის კონსულტანტს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა, რის შემდეგაც მომხმარებელმა ობიექტის თანამშრომლებს ფიზიკური დაზიანება მიაყენა. დაზარალებული საავადმყოფოში გადაიყვანეს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინციდენტში მონაწილე პირი დააკავა. გამოძიება 118 მუხლით დაიწყო, რაც ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ცოტნე გამსახურდიას ჯანმრთელობის მდგომარეობა უმნიშვნელო დადებითი დინამიკით გაუმჯობეს და ინფორმაციას ექიმი ავრცელებს, პაციენტი ამ დრომდე მართვით სუნთქვაზე რჩება, ოჯახი მკურნალობის გასაგრძელებლად ცოტნე გამსახურდიას საზღვარგარეთ გადაყვანას უახლოეს დღეებში გეგმავს. გამსახურდიას მეუღლის ინფორმაციით უკვე შერჩეულია თურქეთის ორი კლინიკა, რომელთა წარმომადგენლებსაც თბილისში ელოდებიან, ამის შემდეგ გაირკვევა კონკრეტულად რომელ საავადმყოფოში გააგრძელებს მკურნალობას ცოტნე გამსახურდია. პროცესში ჩართულია საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო. თბილისის სააპელაციო სასამართლომ გოგა ხაინდრავასა და გურამ ადამაშვილის წინააღმდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის ეკა გიგაურის სარჩელი არ დააკმაყოფილა. მოსარჩელი მხარე სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებს. სარჩელის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში კი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართავს. საქმე ეხება 2014-2015 წლებში ხაინდრავასა და ადამაშვილის მიერ სატელევიზიო ეთერში გაკეთებულ განცხადებებს. თბილისის სააპელაციო სასამართლომ ცილის წამება არ დაადგინა, ის დაეთანხმა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების იმ ნაწილში, სადაც პირველი ინსტანციის სასამართლომ თქვა, რომ ეკა გიგაურს არანაირი გადაცდომა არ ჩაუდენია ის, რასაც აბრალებს ბატონი ხაინდრავა და ადამაშვილი და მეტიც ხაინდრავას და ადამაშვილის განცხადებები, ეს იყო განცხადებები ეკა გიგაურისათვის დანაშაულის დაბრალების შესახებ. რაც შეეხება ცილის წამების ნაწილს, იმედი გვაქვს, რომ უზენაესი სასამართლო დაადგენს ცილის წამებას, თუ არა და აუცილებლად მიმართავთ ევროპის ადამიანის უფლებათა თავისაგანი გაახალდათ ჩემი მაწმუნებლების მიერ 2015 წელს გაკეთებული განცხადებები, რომლებიც მათ გააკეთეს პრესკონფერენციაზე და აღნიშნული განცხადებები ეყრდნობოდა გარკვეულ წერილობით მტკიცებულებებს, რაც იყო გავრცელებული, ასე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში და ეს იყო ქალბატონი ეკა გიგაურის ხელმოწერილი, ასე ვთქვათ, ბრძანებები, ეს იყო პრემიერების ბრძანებები 2007 წლის 7 ნოემბრის მოვლენებთან დაკავშირებით მონაწილე პირების დაჯილდოების შესახებ და შესაბამისად იყო ასევე დოკუმენტი, რომლითაც ქალბატონ ეკა გიგაურს მინიჭებული ჰქონდა კაპიტნის წოდება, ასევე 2007 წლის ნოემბრის თვეში. მან დააჯილდოვა მონაწილე პირები ამ დარბევებში. ბრალდების მხარის ერთი მოწმე დაიკითხა სასამართლოში ირაკლი ოქრუაშვილის დაცვის წევრის კობა კოშაძის პროცესზე. პოლიციის თანამშრომელმა კოშაძის მანქანის ჩხრეკის, იარაღის ამოღებისა და დაკავების დეტალებზე ილაპარაკა. დაცვის მხარემ კი შუამდგომლობა დააყენა პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივების სამმართველოს კორესპონდენციის ჟურნალის ამოღების თაობაზე. ადვოკატ მამუკა ჭაბაშვილის განმარტებით საქმეში თარიღები გაყალბებულია, ჟურნალის ჩანაწერი კი დაადასტურებს ამ ფაქტს. კობა კოშაძეს გამოძიება იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას ედავება, შემდეგ ის ხდომა საქმეზე 6 იანვარს ჩაინიშნა. ჩვენ დავაყენეთ სასამართლოს წინაშე შუამდგომლობა, რომ გაყალბებული აქვთ მოკლედ გამოძიების დაწყების აღრიცხვის ბარათი, დაკითხვის ოქმი, სხვა დროებია მითითებული, რეალურად სხვა დროს არის ეს ყველაფერი დამზადებული. ეხლა გვინდა ამოვიღოთ საკანცელარიო ჟურნალი, სადაც პატაკები ტარდება, რაც ასევე დაადასტურებს, რომ ეს ყველაფერი ჯერ გააკეთეს, კაცი დაიჭირეს, ჩაუდეს იარაღი და მერე გააფორმეს. დღევანდელ პროცესზე დაიკითხა ბრალდებულ კოშაძის ერთ-ერთი დამკავებელი და მისი ავტომანქანის ჩხრეკის ჩამტარებელი პოლიციის თანამშრომელი, რომელმაც სასამართლოს წინაშე დეტალური ჩვენება მიცა და განმარტა თუ რა ვითარებაში აღმოაჩინეს ცეცხლსასროლი იარაღი კოშაძის ავტომანქანაში, როგორ მოხდა შემდეგ მისი დალუქვა, ბრალდებულის დაკავება და ასე შემდეგ. რაც შეეხება პატაკი შემდგომ გატარდა თუ გამოძიება მას შემდგომ დაიწყო, რაც კოშაძე იქნა დაკავებული, აღნიშნული სიმართლეს არ შეესაბამება. სააპელაციო სასამართლომ დიმიტრი გურიტიშვილის წინააღმდეგ ანა დოლიძის სარჩელი არ დააკმაყოფილა. საუბარია 2018 წლის განცხადებაზე. სარჩელი იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრმა შეიტანა. 2018 წელს გურიტიშვილმა განაცხადა, რომ დოლიძე 2008 წლის აგვისტოს ომის დროს მოსკოვში იმყოფებოდა და რუსული ორგანიზაციის სასარგებლოდ საქმიანობდა. ანა დოლიძემ ეს განცხადება მაშინვე უარყო, მიმართა სასამართლოს და ბოდიშის მოხდა მოითხოვა. თავად გურიტიშვილს აქვს ეთერში ნათქვამი, რომ მან ეს ინფორმაცია გაავრცელა სწორედ იმისთვის, რომ ჩემი
მორალური რეპუტაციისათვის საზოგადოებაში ზიანი მოეყენებინა. ანუ ფაქტია, გენადი მაკარიძე, რომელიც ელვისებური სისწრაფით ბოლოს 3 წლის განმავლობაში კარიერულ გარღვევას ახდენს და წინა კვირას სახელდება უზენაეს სასამართლოში, ფაქტია, რომ ვერ წავიდა მისი უფროსის და გავლენიანი სასამართლო თანამდებობის პირის დიმიტრი კვიტიშვილის ინტერესების წინააღმდეგ. კომპანია შმაქსის დამფუძნებელმა ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრაფარეტის ახალი ნიმუში წარუდგინა. ნებართვის მიღების თხოვნით სამინისტროში განცხადება დღეს შეიტანეს. ჯაფარიძის თქმით, ახალი კანონის ამოქმედების შმაქსის არსებული ლოგოს ჩანაცვლება უწევს საუბარია საკრებულოს დადგენილებაზე, რომლის მიხედვითაც ტაქსის სტრაფარეტთან მიმსგავსებული საშუალებით დედაქალაქში გადაადგილება ნებადართული არ არის. ჩვენ თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს შემდეგ გამოსავალს ჩვენ შევქმნით ახალი ლოგო, ანუ დღეს მიმართო წერილით, ეს არის ახალი ლოგო, ეს არის დამზადებული სტრაფარეტი შესაბამის იმაზე, რომელიც არის განათლების ნიშანი არის, ქუდი არის, რომელსაც უნივერსიტეტ დამთავრებულები იხურავენ ხოლმე თავზე და პირველი რასაც თავაზობთ არის ის, რომ დაგვიდასტურონ, რომ ესეთ ლოგოს გამოყენების შემთხვევაში შმაქსებს აღარ დააჯარიმებენ. თუმცა თუ იმ შემთხვევაში იტყვიან, რომ ეს ლოგოც არის მიუღებელი, მაშინ თავაზობთ რამდენიმე სხვა ვერსიას, რომელიც შეიძლება გამოყენებული იყოს როგორც ლოგო. სეზონური გრიპის გამო თბილისში მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა 3 კლინიკა. საოჯახო მედიცინის ეროვნული სასწავლო ცენტრი, მედკაპიტალ გლდანი და მედკაპიტალი ვარკეთილი პაციენტებს დილის 9-დან საღამოს 22 საათამდე უწყვეტად მოემსახურებიან. 18 საათიდან ეს კლინიკები მათთან არარეგისტრირებულ პაციენტებსაც მიიღებენ. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ამ ეტაპზე საქართველოში ძირითადად 2 A და B ტიპის გრიპის ვირუსი ცირკულირებს. ბოლო 2 კვირის განმავლობაში გაიზარდა გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადებების შემთხვევები. სეზონური გრიპის ვირუსის საჭო შემთხვევად მიიჩნევა პაციენტი, რომელსაც აღენიშნება დაავადების უეცარი დასაწყისი, შემცირება, ჰიპერთერმია, მაღალი ტემპერატურა, მიალგია, ართრალგია, ანუ სახსრების კუნთების ტკივილი, კატარალური მოვლენები. ეს ყველაფერი ჩაითვლება გრიპის და სიმპტომებად მიიჩნევა. რეკორდულ ნიშნულს მიაღწია წელს საქართველოში საერთაშორისო მოგზაურებისა და ვიზიტების რაოდენობამ და 9.300.000 გადააჭარბა, ეს წინა წელთან 7%-ით მეტია. სტატისტიკა ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ წარადგინა ღონისძიებას ხელისუფლების კერძო სექტორის დიპლომატიური კორპუსისა და დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. ზრდა დაფიქსირდა თითქმის ყველა ძირითადი ბაზრიდან, მათ შორის რუსეთიდან გაზრდილია ტურიზმიდან შემოსული თანხების მოცულობაც. ტურიზმის ადმინისტრაციამ ქვეყნების ჩამონათველი დანახარჯების მიხედვითაც გამოაქვეყნა. პირველ ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატები, ამ ქვეყნის მოქალაქე საშუალოდ 4,000 ლარს ხარჯავს საქართველოში მოგზაურობისას. მეორე ადგილზე კი საუდის არაბეთია 3,500 ლარიანი მაჩვენებლით. ჩვენი წელი ბუნებრივია იყო გამოწვევებით სავსე, თუმცა მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმა, რომ მთავრობის დაუღალავი შრომით და სწორი გატარებული პოლიტიკით, ისევე როგორც კერძო სექტორთან, მკაფიო და მჭიდრო თანამშრომლობით, ჩვენ მივაღწიეთ რეკორდული მაჩვენებლის ისტორიულ მანიშნებელს. ივნისის მოვლენების შემდეგ, როდესაც საკმაოდ დიდი გამოწვევა დაატყდა თავს ტურიზმს, ჩვენ შევიმუშავეთ ანტიკრიზისული გეგმა, ძალიან სწრაფად, ოპერატიულად გვერდში დაუდექით ყველაზე პატარა მცირე სასტუმროებს, უპრეცედენტოდ გავზარდეთ და ხელი შეუწყეთ პირდაპირი ფრენების გეოგრაფიას. გაზრდილია ხელშესახებად ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან ტურისტების რაოდენობა, რაც მიუთითებს, რომ ტურიზმის ადმინისტრაციამ სწორი სტრატეგია აირჩია და ახდენს ტურიზმის ნაკადების დივერსიფიკაციას. იზრდება სასტუმროების რაოდენობა, იზრდება ჰოსტელების რაოდენობა, კაფეები, ბარები, მცირე და საშუალო ბიზნესი ვითარდება და მნიშვნელოვანია ეს ქმნის დამატებით სამუშაო ადგილებს. რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობისთვის ბუნებრივი აირის ტარიფი უცვლელი რჩება. განცხადება სემეკის თავმჯდომარემ გააკეთა დავით ნარმანდიას თქმით, ბუნებრივი აირის ტარიფი კვლავ 56 თეთრი იქნება. სემეკი სამომხმარებლო ტარიფებს რეგიონებისთვის 6 თვის ვადით ადგენს. ჩვენ დავადგინეთ რეგიონებისთვის დროებითი ტარიფი, ვინაიდან მიმდინარეობს მოლაპარაკებები სოკარისმიერ ინვესტიციების განხორციელების ნაწილთან დაკავშირებით და მის სასახლოსთან დაკავშირებით, როგორც კი მოლაპარაკებები დასრულდება ამ 6 თვიან დროებით ტარიფს ჩვენ გადავიყვანთ 3 წლიან ტარიფზე და ტარიფი იქნება დადგენილი აქაც 3 წლისთვის, რათა 3 წლის განმავლობაში ტარიფები იყოს სტაბილური.
საქართველოს პირველი არხი იუბილეარია მთაწმინდის სანძაზე გახსნილი სატელევიზიო სტუდიიდან მაუწყებლობა პირველმა ქართულმა ტელევიზიამ ზუსტად 63 წლის წინ 1956 წლის 30 დეკემბერს დაიწყო. ეკრანი ზუსტად 20 საათზე აინთო და ქალაქის მასშტაბით აღრიცხულ 40,000 ტელევიზორში პირველი დიქტორები ალექსანდრე მაჭავარიანი და ლია მიქაძე გამოჩნდნენ. დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელი პირველ არხს, მეორე არხსა და რადიოს აერთიანებს. პირველ არხს საკუთარი ვებგვერდი და ახალი გადაცემები აქვს, რომლებმაც ბოლო წლებში მაყურებლის განსაკუთრებული ნდობა და მაღალი რეიტინგი მოიპოვა. წლების განმავლობაში ეს პირველი არხი იყო ძალიან ერთადერთი, თუ შეიძლება ითქვას, ტელესივრცეში ქომაგი ქართული კულტურისა, ქართული მეცნიერებისა, განათლებისა და ასე შემდეგ სპორტისა და შემდეგ და დღესაც ერთ-ერთება. მე ვფიქრობ და მთელი კოლექტივია განწყობილი საიმისოთ, რომ პირველი არხი აი უახლოეს შეიძლება თვეებში და წლებში დაიბრუნებს ყველა იმ პოზიციას, რომელიც მას ეკუთვნის და რომელიც საჭიროა, რომ მას ჰქონდეს. მე ულოცავ ყველა თანამშრომელს, ყველა მოქმედს, ვინც ახლა დღეს მოქმედებს და თავისი თავდადებული შრომით ყოველდღიურად ქმნის იმ შინაარსს და ქმნის სახეს ტელევიზიისას, რადიოსას, რასაკვირველია, ჩვენ ერთად ვერ დავყოფთ რადიოსას, რასაც ქვია უსაფრთხო მედია, რასაც ქვია პასუხისმგებლიანი მედია და რასაც ქვია ინტელექტუალური მედია. როგორი იყო 2019 წელი საქართველოს პირველი არხისთვის და რას გეგმავს მაუწყებელი 2020 წლის სეზონისთვის? იმ საზოგადოებრივ პოლიტიკურ შემეცნებით გასართობ მუსიკალურ, სპორტულ და საავტორო გადაცემებთან ერთად, რომლებმაც რეიტინგი, მაყურებლის ნდობა, ინტერესი და სიყვარული უკვე დაიმსახურეს, ახალ სეზონზე ბევრი სიახლე გელოდებათ. 2020 წელი გამორჩეული იქნება სპორტის მოყვარულებისთვის. არხმა უკვე შეიძინა ფეხბურთის ევროპის ჩემპიონატისა და ზაფხულის ოლიმპიური თამაშების პირდაპირი ტრანსლირების უფლება. ამასთან საქართველოს პირველი არხი ექსკლუზიურად შემოგთავაზებთ ოსკარების 92 დაჯილდოების ცერემონიას. არხზე მეგა შოუებს საქართველოს ვარსკვლავს, მასტერსებსა და რანინას 2020 წლიდან უკვე ყველაზე პრესტიჟული და რეიტინგული საერთაშორისო მუსიკალური მეგა შოუ 4M-ის მფლობელი ვოისი დაემატება. 2020 წლის დასაწყისში დასრულდება არხზე მიმდინარე ტექნიკური გადაიარაღება და ახალი სტუდიების მომზადება. შესაბამისად, საინფორმაციო გამოშვება მოამბე და ყველა საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუ ობიექტურ გადამოწმებულ უთქვარ და ყველაზე სანდო ინფორმაცია საქართველოსა და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების შესახებ უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი თანამედროვე სტუდიებიდან მოგაწვით. ეს ყველაფერი და ასევე ის თუ რა გელოდებათ 2020 წელს საქართველოს პირველ არხზე ნახეთ დღეს მარიკა შალიკაშვილის რეპორტაჟში მოამბის მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ახალი წლის შემდგომ პერიოდში ჩვენ შევხვდებით ჩვენს მაყურებელს საზოგადოებრივი პოლიტიკური და ახალი ამბების გამოშვებებით შევხვდებით ახალი სტუდიიდან, ახალი სივრციდან და შევთავაზებთ უკვე მათთვის ნაცნობ ფორმატებს, თუმცა აი ამ განახლებულ სინამდვილეში. საქართველოს პირველ არხმა დაიწყო იმ პოზიციების დაბრუნება, რომელიც მას ნამდვილად ეკუთვნის და რომელიც ეკუთვნის საქართველოს მოსახლეობას. პირველი არხი იქნება ის ტელევიზია, რომელსაც ელის საქართველოს მაყურებელი. აი 2020 წელი იქნება ეს წელიწადი, როდესაც უკვე ჩვენი აღმასვლა იქნება სტაბილური და მდგრადი. მრავალფეროვანი და საინტერესო ახალი წლის შეხვედრის ტრადიცია კახეთის სხვადასხვა კუთხეში, ქიზიყში, თუშეთსა და ფშაველებში საახალწლო რიტუალები ერთმანეთისგან განსხვავებულია, მათ შორის საახალწლო სუფრისთვის სპეციალურად მომზადებული პასილების, კოტორისა და ხინკლის მომზადების რიტუალი. ბედის კვერით მომავალი წლის ბარაქიანობის გაჭრეტა და მეკვლის მიერ ხორბლის შემოკვლის ტრადიცია, თუმცა ნებისმიერ ტრადიციას ერთი მიზანი აერთიანებს. მოზეიმეები დღესასწაულს ისე უნდა შეხვდნენ, რომ ახალმა წელიწადმა თითოეულ ოჯახს ბედნიერება, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაკა, სიკეთე და სიხარული მოუტანოს. ჟანა დიდებაშვილი და ზვიად ყარაულაშვილი არ ყვებდნენ, როგორ ხვდებიან ახალ წელს დედოფლის წყაროს, ახმეტისა და თელავის სოფლებში მცხოვრები ოჯახები. ვრცლად მათი რეპორტაჟი ნახეთ მოამბის მთავარ გამოშვებაში ზუსტად 21 საათზე. ტრადიციულად მოამბის საახალწლო გამოშვებაში ნახავთ იმ მასალას, რომელიც ჩვეულებრივ დღეებში ეთერში არ ხვდება. ეს მოამბის კურიოზებია. ჟურნალისტებისა თუ ჩვენი რესპონდენტების სახალისო შემთხვევები, ის რაც ეთერში მხოლოდ საახალწლოდ გადის. არ გამოგჩეთ წლის მთავარ მოამბეში საღამოს 9 საათზე.
პროექტში მერიდიან კაპიტალის ჩართვასთან დაკავშირებით, თუმცა გუშინ თავად კომპანიამ ოფისთან აქ იმყოფებიან მოძრაობაში შეცვალეს წევრები რამდენიმე წუთის წინ. სხვაგან გადის. ხო, რა ხდება? ჩართვა გვაქვს. ერთად სამით რა? სუნდოდ გიხარ რა. აუ, გაიხსიონ რა. მიდი, დაიწყეთ, სანამ დრო მაქვს, დაიწყეთ ეთერი, დაიწყეთ. თუ გადავწევი არა მგონია. მე მოგეხმარო ცოტა? შეიძლება მოგეხმარო. მაგრამ ვიღადავებითო? როდესაც ბენზინის ტვირთავმა რაღაცა შტერმა მანქანა. ხორში. ვითხარი რა, შეგელოდე. ხორში. ჩვენ წლის შემაჯამებელი მოამბე არ გამოგჩეთ დღეს ზუსტად 21 საათზე. ახალი წლის ღამეს დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტი მგზავრებს უფასოდ მოემსახურება. 31 დეკემბრის საღამოს 23 საათიდან 1 იანვრის დილის 4 საათამდე 76 მარშრუტზე 160 ერთეული ავტობუსი საშუალოდ 30 წუთიანი ინტერვალით იმოძრავებს. ტრანსპორტი მგზავრებს სადღესასწაულო ღონისძიებების ადგილებამდე პირველი რესპუბლიკის მოედნამდე, ასევე მეტროს სადგურებამდე და ცენტრალურ სატრანსპორტო კვანძებამდე გადაიყვანს. 31 დეკემბერს თბილისის მეტროსა და საბაგირო რიყენ-არიყალას სამუშაო საათები გახანგრძლივდება და მგზავრებს ისინიც უფასოდ მოემსახურება. ამ რეჟიმში თბილისის მეტრო 31 დეკემბრის საღამოს 23 საათიდან 1 იანვრის დილის 4 საათამდე, ხოლო საბაგირო 1 იანვრის დილის 3 საათამდე მოემსახურებიან. თბილისის მეტრო გახანგრძლივებული გრაფიკით იმუშავებს შობის ღამესაც და მგზავრებს დილის 4 საათამდე მოემსახურება. დედაქალაქის მთავარ საახალწლო ღონისძიებასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოსახლეობას მოემსახურება განსაკუთრებული რეჟიმით. უფასოდ და დილის 4 საათამდე. კერძოდ ნებისმიერი უბნიდან ავტობუსები მოსახლეობას გადაიყვანს როგორც რესპუბლიკის მოედნამდე, ასევე მეტროს სადგურებამდე და მთავარ საავტომობილო არტერიებამდე. ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაიმართა საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში ღონისძიებაზე საპატრიარქო საქველმოქმედო ფონდ ლაზარეს პროფესიული სასწავლებლის სახელობო სკოლის 40 მოსწავლის 100-ზე მეტი ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. ნამუშევრების ძირითად ნაწილს საიუველერო ნაწარმი მინანქარი ჭედურობა, მინის ნაკეთობები, ტანსაცმელი და თექის ნაწარმი წარმოადგენდა. გამოფენა საჩვენებელი ხასიათის იყო და მომავალშიც გაიმართება. ღონისძიება ემსახურება ამ ახალგაზრდების წარმოჩინება, საზოგადოებისთვის გაცნობას, მათი თვითდასაქმების და დასაქმების ხელშეწყობას, რომ ამ გამოფენების დროს მათ მოუზიდოთ პოტენციური დამკვეთები და შემდგომ შრომის ბაზარზე მიაწოდონ მათ მოთხოვნადი პროდუქცია. ეს არის ძალიან კარგი სასწავლებელი და ძალიან დიდი შესაძლებლობა მოგცა, რომ დავუფლებოდით ხელობა ხელოვნებას. ძალიან დიდი ყურადღება გვექცეოდა, რომ ეს მასალები ყველაფერი ჩვენ მქონოდა, ჩვენი გემოვნებით გაგვეკეთებინა და აი ძალიან დიდი მადლობა ყველას. გამოშვების ბოლოს ერთი საქველმოქმედო განცხადება საზოგადოების დახმარება 14 წლის ნინი დიაკონიძე სჭირდება. მოზარდ სკოლიოზის მძიმე შემთხვევა აქვს. ხერხემლის გამრუდების გამო გოგონას უჭირს სუნთქვა, ჯდომა და ფეხზე დგომა. ვითარების გართულება შეიძლება უმძიმესი შედეგით დასრულდეს. ნინი დიაკონიძეს დასახმარებლად აუცილებელია სამკურნალოდ მისი გადაყვანა თურქეთის კლინიკაში, სადაც პაციენტს ექიმები უკვე ელოდებიან, თუმცა ოჯახს არ აქვს ძვირადღირებული მკურნალობისთვის აუცილებელი თანხა. ნინი დიაკონიძის დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე შეუძლიათ. და რას ვნახავთ გადაცემაში, ბიზნეს პარტნიორი ამას ნიკა მუკბანიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვერთა. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორის ერთ-ერთი მთავარი თემა დღეს ტურიზმის სექტორია. გავიგებთ, როგორ ასრულებს ტურისტული კომპანიები და ზოგადად სექტორი მიმდინარე წელს და რა იგეგმება 2020 წლისთვის. ასევე შევაფასებთ ფინანსურ სექტორს. გადაცემის მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ ეკონომიკურ ზრდაზე, ლარის კურსზე და საბანკო თუ სხვადასხვა რეგულაციებზე, რომელიც წელს საკმაოდ მრავლად იყო. მოკლედ, ყველაფერზე ვისაუბრებთ, რაც გავლენას ახდენს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე. ასე რომ, დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ვართ ეთერში.
მადლობა ველოდებით ბიზნეს პარტნიორს მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია ყველა სიახლეს ვრცლად და 7 ენაზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე მადლობთ რომ გვიყურებთ თქვენ გაქვთ უფლება